სამკვეთი, სიკვდილითა სიკვდილისა, დამგულველი და საფლავები შინა. 30 აპრილს ღირსი მამა გიორგი მთაწმინდელის გორის სკოლა-გიმნაზიაში ლიტერატურულ-მუსიკალური საღამო უძეგლო მომღერალი გაიმართა, რომელიც მიეძღვნა მე-19 საუკუნის ცნობილი პოეტის იოსებ დავითაშვილის ხსოვნას. გორის გიმნაზიის დარბაზში ჩატარდა ლიტერატურულ-მუსიკალური საღამო, რომელიც ეძღვნებოდა ჩვენი გორელი სახალხო მწერლის იოსებ დავითაშვილის ხსოვნას. მას 138 წელი შეუსრულდებოდა მისი გარდაცვალებიდან. მნიშვნელოვანი არის ისეთი საზოგადო მოღვაწეების, ჩვენი მწერლების ცხოვრებისა და მოღვაწეობის წარმოჩინება, როგორც იყო იოსებ დავითაშვილი. ეს ჩვენი სახალხო მგოსანი იყო საზოგადოებისგან მივიწყებული, როგორც სიცოცხლეშივე, ისე გარდაცვალების შემდეგ. ისე რომ მისი შემოქმედება ძალიან მაღალ და საფასებელია და მაღალმხატვრული არის. საღამო ჩატარდა საქართველოს მწერალთა კავშირის შიდა ქართლის, ცხინვალისა და ახალგორის ორგანიზაციისა და ანსამბლ რიხის ერთობლივი ინიციატივით. გამკვეთი, სიკვდილითა სიკვდილისა.